Szanowni Państwo, mamy 7, 10, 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
Algo vamos a estar viendo si les digo vamos mucho de escuela de estar todo tratando de hacer un poco de diferencia. Así es todo. Algo. Sabes que yo tuve un día de día muy mal de día de día. A veces a mitad, a jaras a veces a mí me tuve un día de día muy mal de día. Tengo que ver mucho en el proceso. Sale esto, es que se va a ver. Так с него висел. Душа любого, роман сетае, чорбин зудитеси, цвинда мамис, и он баси вот из вас он меня. Уже дым две, чорбин зудитес, и что он дым две, полаграм, шерн, меня дойсу, пита месяц молдове, чорбин зудитес, вату, эри. Чон арвици, чон дым не могат сами спаси, да, ам дедат, ам кодо термац, диде буле битта, ухим гамут, ухим гамут, да, диде буле битта, чайна. Ուղեմ գամոտի միտով որով սարդոտ տանվադրով որ առասցորս ասչանումս դավիս դիտադամիանումս դա կասամութրով ծակարտովուշի, միտով որ սակարտով որիս ամպարտավունեմիս կրգանա, սակարտով որիս սիվար Cipsi martwą na tej manierze. Czy nawet pasadury, na te, które sercem ogólnym mąszczą, czy chodź cipli tu sam skręci. A wiem, sakryty, mam tkicę cipli spryz. Czy nawet wierzę być chwilą co drobs, a wiem, ar wierzę być chwilą co drobs. Chwilę chwilą serca wierzę być, a tu chwilę do dawa martwą, a jest dawa mała. Ara wiem, gajgus, zaczepadę do mąbora, a wiem, to jest merti, a się tam merti, a co dwa cipli obitnia. Kačení ovšem je závislé na čodva. A jeho velká dívka se těší, když zmínka je vartali, utíde si zmínka, kde kartoly chodí sulejní mama, kde kartoly chodí tam, kde kusy zlato. Ale to je skandální, protože jsem vůbec nevěděl, že jsem jen zmínka, nebo jsem jen zlato. A když mi je vartali, jsem si, jsem ari pošel na čodva, čodva, tím to je možná zíde, že jsem zíde, že jsem jen tak chybuš. Věc se zkytuje. Zmínka je vartali. Չխորը միսիշտ ուղի դաղանի սասետի պատիրանց դիտվաղում դում տավարմա Ալեկսանդրը միսկոպոս ումաս սակոտուղի պտկլարում բատոնոյի ավով ու շեմիտ ուղորով դուք են բանքոս տամաշումտով դա ձայապտխով Ամաս ստեղում եմ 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 ծոտով սմադրամ չէն ունդա վախսոտ է սրում ուղորձ ուղթի երթով եմ իտա ուղորձ սամպարոշի կողափերի պիրովիթի ասել ծոտված պիրովիթի ասել ծոտված պիրովիթի Да, мотив тоа беше, како формаши, цармочи. Ама се тоа можеше да ти биде, можеше да ти функција да артикула турнири, да чуе армици, ти ги ета мије мије да васеба, да радам да можеше да ми денирам, ам појавеше. Чуе вавле, ти чуе стамо ке не големе снова, чуе ми да моки не големе ми. Сака марис, арарис, хамерти, сака мадарис мосацу. Չույն դամոգիտ է գոլովարով ուժանով աղի արոտրով շեր խանվարդված մերտի շույի առարիս սակմարիս, ռոմելված ու արնքով մի ու արնքով համաչեն, ռոմելված շորացքոտ տկվել շորացքոս մի ամբումս Քրիստը, ռոմելված շորացքոս Եսիցիս, չորմա սաշորիրով դասմատ եսիցիս, թել մամարդվորձմն էր, մամագրամը կիտեղ իտրում, որ չոր այնց մակետուրի սարձմովերպս էլ, չոր առամակս հրծմենա, չոր մակս պասադի, դա ձայակարգատ վտամաշով հրծմեն ասես, չոր
ეს არ შეიძლება მართლმადიდებლურ ქვეყანაში მდებარეობდეს. ასე რა შეიძლება მართლმადიდებლურ ქვეყანაში ერთი სასულიერო პირი მეორე სასულიერო პირს უთითებდეს, რომ შენ რატომ დაიცავი შენი ერი შეროვნული ტრადიციები? რატომ არ დაბეკი ეგრეთ წოდებული დემოკრატიისა თუ დემონოკრატიის მხარეს? რადგანაც დემოკრატია და დემონოკრატია როცა შენ ყავს დავითამაშები. დემოკრატია საქართველოში ყოველთვის იყო, თუნდაც მაშინ, როდესაც ძველთაგანვე 26 საუკუნის მანძილზე ებრაელები საქართველოში ცხოვრობდნენ და მათთვის მუზეუმი საუკრელია, მთელ მსოფლიოში იდევნებოდა დიდი ებრაელი ერი, ლაფიქსირებ, დიდი ებრაელი ერი და საქართველოში არ მომდინარეობდა. ვინ შეიძლება დასწავლოს ქართველ ხალხს და ქართველ სამოდელოებას? არასწორი და არატოლერანტული მიდგომა, მაგრამ რა დროს ტოლერანტობა და რა დროს შემწყნარებობა მათ მაულობასა და დეტექტმაულობასთან? დავითს გასწავლეთქვა სათათის ძველი ყავდა ძველად თქმაში შალომა ბრძენ შვიდას არც ერთი არ წარცხნა ძველო ჯულში დაშვებული ვიყო ახალ ჯულში მე იმას გეუბნები თათარში ძველი და ათასი ახალ ჯულში ერთია ერთი ჩვენის ქმარი და ერთი მაგრამ ძველ ჯულში ასე ერთიც დიდი წმინდანია და მეორეც. მაგრამ სადომ გომორს რა უყვება ერთმა, სადომ ღობორი დაწვა ცეცხლში და დაანახშა. იმიტომ რომ ესა ბიჭურის გახრწნილი ცოდვა მიუღებელია ცხოველთათვისაც კი ამეთ ადამიანებისთვის. და აქედან გამომდინარე ის სამღვდელოება, რომელმაც შეასრულა ბრძანება ღმრთის, არამედ უკეთე და დადგა ეროვნული ზნეობისა და ეროვნული ჩვენებების საერთაშორისო ნამდვილად უკთხევია და მე მგონი რომ ის გარკვეული სასულიერო პირები რომლებიც ამბობენ რომ ეს არ არის სწორი და შეიძლება ადამიანთა უფლებები მაშინვე დავშავთ თვითონ არ შეიძლება ხარ შეიძლება როგორც ქართველი ადამიანის პიროვნული უფლება როდესაც შეიძლება ხარ ჩემი დების ჩემი ძმების ჩემი შვილების ზნეობრივი და ისტორიული უფლებები ტრადიციული უფლებები მაშინვე რა იცავს ჩემი ერის ტრადიციებს რატომ იმაზე არ ვაპარებობენ უფლებათა დამცველი ადამიანები? რატომ იმას არ ვაპარებობენ, რომ ჩვენ ვარ მოდ ქართული ხალხის ისტორიულ უფლებებს, ტრადიციებს, ქართული ერის უმეტესობის უფლებას, უმცირესობის უფლებას ვიცავთ, უმეტესობის ეს რატომ არა? განარავები საჭიროებას მოითხოვდა, რომ მთელს ქვეყანაზე გამომშავლებული ყო საქართველოშიც არის ეს გათახსირებული სიმიჭურის, გაახლებული სიმიჭური, რომელიც ცეცხლით და მახმილით იწევა და დაიწვა ღვთისაგან და ნახავს ყველა, რაც მოხდება, თუ ესე შეგახცევა. ერთმა დაგვიცვა ყველა და ერთმა უცეს კაცობისა და დედაკაცობის მატარა. თავად ის კაცობა, უფალი ის კაცი და კაცობა არის ყველაზე დიდი მატარა. мама კაცი და დედა კაცი აი იმ გარყავნილი ცოდვით სწორედ კაცობის მადლი გამომა мама კაცობისა და დედა კაცობისა და შეიძლება ღმერთი შეიძლება საფუძველში ღმერთი და ეს ბიჭუნა ჯოჯოხეთის დოკუმენტი არის ამიტომ ის ხალხი ვინც ამ ცოდვაში და ცოდონიც არიან და საშიშის ძალიან მომზადებული ძალიან ცოდვები მაგრამ ვინც მათი ჩამოდი და მათ თავზე ხელს გადაუშავენ მათთვის ძალიან დიდი დაჯა შეშ დღესაც და მომავალშიც ამიტომ ჯობია რომ ხალხმა ღმერთს უთხრას რომ ღმერთო ბაბათი ეს არის დაუშვებელი შეიძლება შენ ადამიანს არ მეაკერა შეურაცხყოფა მაგრამ არ შეიძლება შენს გაამართო შენს თქვა რომ ეს შეიძლება ეს არ შეიძლება ეს დაუშვებელია და სადაც შეიძლება იბრძანენ იმ ქვეყანაში და იქ ხმანადეს ყოველდღე და ღვთისმშობლის ძიუდონ ქვეყანაში ამას რა ვინჩენდეს იმდენ რომ დედაღვთისმშობელი ამას არ დაუშვებს და თუ ეს დაეშვა მაშინ ცეცხლის ჩვენაც მოვა საქართველოში და დაემხობა ჩვენი ქვეყნა და ქვეყნის დამხობა ჩვენ არ გვინდა. ამიტომაც იცავს ის ქართული ეროვნული მართლმადიდებელი სამღვდელოება ამ სიბიჭურისა და ახმალ შოვერაიმ და ყოველდღეს თქვა ვერთმა კურთოს ყველა ის აქ შეუძლია ყოველგვარი განსაცდელის წინააღმდეგ სიმართლის თამა. სიმართლე არის ღმერთი და დღეს ერთადერთი რამე აცხადებს კაცს. დღეს არავინ არ არის შეუღმელი. შეუღმელი ვერავინ არ მოიკვეთება გამოქვეყნში და თუ გამოიკვეთება ძალიან ძნელი იქნება მისთვის. იმიტომ რომ ეპოქა რთული, ენერგეტიკული ფონი არის ძალიან რთული, ჩოდვით არის დაცემული სამყარო და რღვევისაკენ მიექანება ძვირსობები. აქედან გამომდინარე შენ შეუღმელი შეწება, აი ჭირდება ჩემო ძმაო. ამიტომ ის თუ დაცხონდე
ეს არის სიმართლე, რომელთან კაცი ცხოვრდება. სიმართლე თქმით და აღმსარებული. როგორ ისე უნდა იცოდე, როგორ ილაპარაკო სიმართლე. Radosi, darara, tamisi, magalti ari chveni tsvindesi, chven gveubneba da gvasavlis qolo nabits rogor vtkat simartle. Simartlis tma udidesi sibrznea. Da es sibrzne gvertva chon qolas pokchesho. Simartlis tkmis sibrzne da ara sichvisa parisheobisa da validobisa. Gvertva pokchesho chven zavaro aim sibinjules ra, sibinjules daicha da risi apishireba tsuda tsematoshi. Აღმოდგეთ ჩვენ-ჩვენს უბნებში, ჩვენ-ჩვენს ადგილებზე, როგორ? ჩვენი მართალი სარწმუნოა იმით, რომ არა, ეს დაუშვებელია. არაფრით არ შეიძლება, ჩვენი სიხარულეს, აიმე, დადგა ის დრო, რომ ჩვენ მიხარია რატომ კაცია უმაშაციაც. კაცობაზე საუბარი საქართველოში არასდროს იყო, ჩვენ ვიყავით ყოველთვის კაცები. მამაკაცებიც და გრაბაცებიც. დღეს ეს კითხვის ნიშნის ქვეშ დაგვისვით ჩვენ, ჩვენი ქვეყნის მდგომარეობა, ის ადამიანები, რომლებიც გამოვიდნენ, იყვნენ საზარბაზნე ხორცები. იმის უკანი დგა ვებერთელ არმია საქართველოს ეროვნული დაზნეობრივი განადგურებისა და შემართული მტრებისა, რომელიც უცხო გარკვეულ ორგანიზაციებს მიმართებენ. ეს აუცილებლად ასე ერთდება. აბა ვინდა რა შემოსება, აბა რა საჭიროება, ადრე თითოეულად გამოერეოდა გაუმართებული სქესობრივი ცხოვრების წესი ყოფი და ისიც იმალებოდა და დღეს გამოდიან და მეტარს უთხოვენოდ. ან შეგვედურება იმ სატელევიზიო გადაცემებში დემოკრატიის სახელით უთხოვენ ეს და ეს იმ დემოკრატიის შეურაცხყოფა, რომელიც მართლა დემოკრატია და რას ტოლერანტობა. დავით აღმაშენებელზე ტოლერანტი არავინ არ იყო, მაგრამ დავით აღმაშენებელს არ უბრძანებია, რომ გარკვეულობა აღწერა. დავით აღმაშენებელი რომ მეჩეთში შედიოდა, განალოცულობდა. დღეს ძალიან ხშირი თამამი ისიც დავით აღმაშენებელი მეჩეთში შედიოდა. დავით აღმაშენებელი მეჩეთში შედიოდა. კი არ მოცულობდა, შედიოდა და პატივს მიაგებდა მას. მეჩეთში დიდი გაბრიელ მერი შედიოდა. ერთხელ თქვა დიდმა გაბრიელ მერმა, რომ ვიყავი მეჩეთში, პატივით მიიღეშო. ვიყავი სინაგოგაში, პატივით მიიღეშო. ვიყავი კათოლიკურ ეკლესიაში, იქაც პატივით მიიღეს. მივედი ეგონებთან და გამომაქტესო. იცით რა დრო? ის ამაი ტრადიციული რელიგიებიო და თავი ათიკაშები ერთუდა. აი ესო, უწარმოდა და სექტანტობა. სექტანტობა კი ყველაზე დიდი მწვერვალი. ამით იმას გეუბნებით, რომ სხვადასხვა კონფესიებიდან მილი გაბრიელებიც მიდიოდნენ ესაუბრებოდა, მაგრამ ეს იმას კი ნიშნავდა, რომ გეუბნებოდა, რომ ან სინაგოგას წერილი იყო და მეჩეთის იყო, ან კათოლიკური ტაძრის ეკლესიის. ანუ თავარია დამოკიდებულება. ეს არ არის ნებართვა, რომ შემოვარტო საძალი ყველაფრის ეს. ჩვენზე ტოლერანტული და შეწნარებული ერი არ არსებობს. კიდევ ერთ-ორი მე ვამბობ, რომ დიდი ებრაელი ერი 26 საუკუნეში ფარაქართულ ხალხმა არც ერთ ქვეყანაში შემოვიდა. ყველა ქვეყანაში გევდიდნენ, აწამებდნენ, თავშესაფარს აღადგენდნენ, ხვრეტდნენ. საქართველო იყო და არის ერთადერთი ქვეყანა, სადაც ებრაელობა გაშორდება. და საიდანაც დიდებით დაბრუნდა ისრაელში. ეს პატარა ამბავი არის და მეცაც ვიკვირდი. ისრაელის სახელმწიფო დიახაც ქართულმა აღადგინა, დიდმა იოსებს დაიმო. ეს შემთხვევით არის ისრაელის სახელმწიფოს აღდგენას ამდენი საუკუნის შემდეგ ქართველმა დიდმა მხედართმთავარმა შეუწყვილა. და ქართველ ხალხს ვწამებია, რომ ჩვენ არავარ შემწყნარებები, ჩვენზე შემწყნარებები იგი მართლა არის მსოფლიოში. მაგრამ ამას ვიგებთ, რომ ჩვენ მაინც არ ვყოფნის შეჭება, ბოლომდე გამოვხატოთ ჩვენი რწმენა და ვთქვათ, რომ სოდომ გომორი არ შეიძლება. რომ ეს საშიში, თუ ეს დაეშვა, თუ საზოგადოებაში გაჩნდა პრეცედენტი, რომ ეს შესაწყნარებელია, ეს არის შეგედება. აქ მუშაობა მიმდინარეობს ერის ფსიქიკაზე, რომ ჩვენმა მომავალმა თაობამ ეს ჩასთვალოს ჩვეულებრივად. არა, ჩვენმა მომავალმა თაობამ ეს უნდა ჩასთვალოს უდიდეს განმარტებად, ეს უნდა ჩასთვალოს უდიდეს უმედურებად და არ უნდა გაიფიქროს, რომ ეს სწორი. ეს დაშვებული. რომ კიდევ ვიმეორებ, ჩემს ბავშვობაში მსმენელი გამოაცხადებს, რომ ეს ხალხი ამ ხალხს ერიდებოდნენ. უი, ეს საქმეა. დღეს კიდევ ვიმეორებ და ეს საშინელება ტრიბუნას უთმობენ. ამ თვალსაზრისით შეიძლება ისეთი ადამიანები რაღაც საერთ დარგში მოღვაწეობდეს და ტრიბუნაზე გამოდიოდეს, მაგრამ ამ თვალსაზრისით ტრიბუნის დატყობა, რომ შენ ადამიანს ამის შესახებ თითქმის მიჩება, ამ პასუხი გაქცეს და მისი რეკლამა მოხდეს, ეს არის უბედურება და ეს არის დაჯოებისთვის. ჩვენ არ ვთვის შობის ქვეყანა, ჩვენ არ დინამარკის ქვეყანა. ზვიად მოგსახლებული იქნება აგვისტოს ქვეყანა, ოქტო, მილიონი ქვეყანა. ხო ვარ კაცო? აბა შენ ვინ მოგცეულ ქვეყანა? შენ ქვეყანაში
아마 통화도 없어야 돼요. 너무 주변으로 간다. 같이. 그리고 같이 내가 주변으로 좀 찾고, 아, 찾고. 아, 어쩌다 그렇게 썩어보니야. 가늠이 타는 분이, 아, 미안해. 가늠이 타는 분이 깨어라. 차벌책인데 가늠이 타는 분이 사오기 어렵죠. 대립서 불렸어. 대립서 불려. 가늠 내는 것이 제주다. 하나씩 어쩌다 보내드렸어. 왜 이렇게 하고 터서, 마마 같이 없어요. 니가 같이 없어요. 맞으냐. 왜 이렇게 막 다과색도 있는 주먹을 더 같이 만들. 내가 같이 같이 봤다 만든 것이다. 업체에서 자가 카메라로 드시는데 카메라로 드시고 왔지. 아마시아 보이시는데 루스타벨이 미트로폴리스케 미트로폴리스 자산을 보니 미트로폴리스 것이 아타라시스다 스케 미트로폴리스 것이 에프레미스 가득에 와서 작업소 에사이소 타월이 리스티션 감초다 이거 지금 아가미에는 그 잔대보다 라스 타월이 리스티션 시바루리, 시카루리, 삼쇼블로, 철, 쉴리, 마무리 되거든. 스카라 페리아야 마시비에 들어있는 것이 아마, 내가 다치지. 진양은 맥션 투어시, 그래서 가다 채널이 나이면 배터리 비스니까 아마, 깨틀 수행업이니까 아마, 메르토벌이 그러시죠. 마미샤가, 메르토 목수스 자나로, 에르토바시, 에르토바나, 아니면 시피 주리시나, 어떻게. 라티카 오드즈네, 제가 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 무슨 보여서 보여서 두 챔슈 셰리는 그 두 챔슈 저스타 챔스 상쇼 보여서 데이터 셰리는 셰리 데이터 마마 셰리는 마마 봤을 때도 그 셰리는 너무 가우쳐 돼. 애초에 봐라. 아, 셰리인데 왜 소식을 저거 잘 건데서 가져를 받자 하시는 저거 어디시. 가져는 셰리지야. 나 카톡 같이 만지는 줄 알아요. 그 자 상쇼 보여서 봤다. 아야샤. 나라 데리카도가 다루 시절로도 좀 샤바스입니다. 나 진기스카입니다. 도대체 이거 얼굴을 나사로도 보더라고. 스네오버스 타는 걸 들고 샤. 에리 마인 스네오버리고. 그래서 제가 보면서 페나스탄 쉐베르 밑 카르톤이 에리 마르토와 스네오버리고 에리 보더라고. 마인 지구 없어서 되게 우배 돌아봐. 과거스 파사디 그렇지만 있어. 그렇잖아. 아니 싹. 나라 말도 빌주리스 제가. 나라 말도 하우키 차우스에 따지려고. 아들이 로미스 카르타나츠 타르데바 츠메라가 좀 같이 싶다 작다다. 에서 슈베 돌아가 미사지 보러샤 미스티시. 다 츠빈데요레 코비 야보스 비체라 아템 로츠 미리 아타시 슈모나베 디스타자시. 베토 자르스토 보기야스로 스타미스 보츠레바. 이마트 보도츠 로치 투모크 츠리에리. 다 츠빈데요레 코비 보도카. 아시 보르데가 같이다. 에토 나가 옥체 자나 데다니 슈모츠. 몇 해 미리한 시간에 여러 번 나눠서 올수 있다. 그런데 이제 미리한 시간에 올수 있다. 업체에서 시대로가 수박을 맛있게 쳐봐. 내가 쳐봐. 마들 자를 못해 마다 과거에 바라가도 지게 돼. 다 주의 미리 시대로 하시. 다 차. 그래서 내가 시대에 로봇을 들었지. 내가 그러다 못해 놓고 들었다. 그러다 못해 놓고 들었다.